Tycho, Gigi, well, Bibarixi, Gaikne, but I don't pro Gargatizo, the Daimaxor, Snapije, Magram, what the Ola Peri perspective she chops what Samur Satum got swapati, give it Sequamitum Albat, Gepati, Magram, Mainz are Gepati, by Mitum Pronici, Erihar Vidre. Bevrat, bevrat. Amitom, tai vaxore tes nabije bi uprometi vardishet. Overall, ochak magram tsoda nametani erti ore inabije shegeshala. Da tsekvat vitun kargi iqo. Ya. Ar jaifi iqo, jaifi tsekva. Didi madloba magis. Didi madloba. Didi madloba. Jaifis. Davat tsvakoni vakhovebi. Meki maqurebel shevaxsenep, rom aiget tkveni mobiluri telefonebi da daumesijet tkvens rcheuls. Kha. Ruska. Kabu, Gisman. Zalial momto sesero mogumarta tori wes. Satkma unda moutmelat velodebi chvens varsklavebs da ai isinits gamochsnen. Movida, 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 movida. Strafa, strafa, strafa. Ragirchevniat, pirdapir kitkhobi dagitsva tu jiuri shepaseba. Sureluri kitkhva iqo tavidanme. Jiuri shepaseba kitkhovt. Nino Sukhishvili. 9. Levan Kuchaneishvili. Nino Ananiashvili. Nanuka Georgiuliani. Gocha Chertkoeli. Ati. Ormoz darva kula. Tiko gagi kuir daragat bolu. Che paseba da. Che gizlea isao bromi che sa. Ada rat. Oy khaget koi. Mokre tam tseko isa dros na gamu gor ene bina royale. Che leba ox naim taro beuri che stoma kula da. Rat omin daut kuat. Gagzeli gagzeli. Arsebos ეს tiragats მოცაკვაეობები ხმარობენ ხოლმე ზეც იყენებენ ფეხსაც მოზე რომ არის რიანი ლონ საცეკვაო მოედანზე და როიალი უნდა ყოფილიყო სრიალო რომ ბოლოს ქონდა შპაგატის სცენა და ამიტომ ხუთი წუთი დადრე გამოიყენეს მარგარინი ჩვენმა მეგობრებმა და მოხდა ისე რომ ზედმეტა დავისრიალდა და ფუიმაზე რა ქვია იატაკზე უბრალოდ ვეღარ ვიცეკვე გვინდოდა რომ უკეთესი ყოფილიყო ქულები ძალიან მოგეწონა ალბათ ჩვენი ძველი ცეკვები გახსოვთ და ამით დავიმსახურეთ დიდი მადლობა ვეცე ვიტრო შემდეგში გამოვასწოროთ თუ გვექნება ამის საშუალება. მადლობა ყველას. დამწერე. აი ისვენებ და შემიძლია დიდი მადლობა, დიდი მადლობა, მადლობა. თქვენ შეგიძლიათ დაისვენოთ, ხო? და მოგოჩა. გისმენს. Well. Take ogi gi. პირველ რიგში მინდა აღნიშნო რომ თქვენ ხართ ერთ-ერთი წვლილი რომელიც მიყვება წესებს, მე რატომღაც მიყვარს კანონი. ამიტომ ეს იყო დისკო, ნამდვილი დისკო. სამორი დელიკა ძალიან მომეწონა, ძლიერი ნომერი იყო, მაგრამ მაგი უფრო ჰიპ-ჰოპ იყო. როგორც შესრულება, უფრო ძლიერი იყო თქვენზე სამწუხარო თქვენთვის, მაგრამ დიდი მადლობა რომ ცეკვავთ იმას, რასაც წერენ აქ და ქვია. I like the flow, ყველაფერი 70s groove. ბაგარი, ოდნა უფრო მეტი ენერგია შენსგან თიკო. ბევრად, yes, უფრო მეტი შენი. უღმერთს მადლობა ბატონო გოჩა. უღმერთს მადლობა. აი ეს ზუსტად. გოჩა. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, მოდი გავაცილოთ. ხურვალე აპლოდისმენტები. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ აიღეთ თქვენი მობილური ტელეფონები და დაუმესიჯეთ თქვენს რჩეულს. ეხლა კახა შეერია. კახა. ისევე როგორც დარბაზი ჩვენს შესანიშნავ განწყობაზე დავდექით, ჩვენი კონკურსანტები გვიბრუნდებიან, აი ისინიც ხურვალე აპლოდისმენტებით შევეგებოთ. მეც სტაჟს დაუკრავ, იმიტომ რომ ძალიან ცოტანი ვარ. ყველამ ერთად დაუკრათ. ახლა კი ჟიურის შეფასება ტაშის თანხლებით თუ შეიძლება. ნინო სუხიშვილი. 10. ლევან ოჩანაიშვილი. Ati. Nino Ananiashvili. Ati. Nanuka Georgiuliani. Gocha Chertkoeli. Ati. Ati. 50 kula. Moklet, dges ragat ratomkats ჟიური შეფასება და ratom satanadot ariqavi momzodebuli to ratom gegonda ro double kulos meigebi. ჩვენ მეტი შეგვიძლია რასაკურველია, მაგრამ დისკო ეს არის, აი ეს მარტივი მოძრა. იგი ძალიან გიხდება. შექმნა რაღაც განწყობა და თუ გამოგვივი და ძალიან გვიხარია. დიდი მადლობა ჟიურის, არ ველოდი 50. იგი შეიძლება თმები გაიზარდა.
10 წუთი. უდიდესი მადლობა ჟიურის მაყურებელს, რომელიც გმესჯებს, დიდი მადლობა თვითონს. აი, უდიდესი მადლობა, იმიტომ რომ ნამდვილად ძალიან კარგი წვლილია და მასთან ერთად მუშაობა ძალიან მიხარია. დიდი მადლობა სალომეს. დიდი მადლობა სალომეს, ოთოს, ლევანის, ჯულიანოს, ვინც ზის ახლა მაყურებელში გიყურებენ, ძალიან დიდი მადლობა მათ. გოდიშიც ეს. ჩანუ იმ ადამიანებსაც. მე ძალიან მწკინს რომ აქ ცირდებით და მცირდებით და აპლოდისმენტებიც ნაკლებია ხოლმე და ვერ ვამხნევთ, მაგრამ რისი ძალაც გვაქვს ამას ვაკეთებ. როგორ მახსოვს ის დრო, როდესაც ამ სკამებს არაჩვეულებრივი და ბწკინვალე ადამიანები ამშვენებდნენ. რა არის ცხოვრება? კარგი, თქვენ შეგიძლიათ დაისვენოთ.